In dis feria sopelita nodata nu probine de ba. Daris venisit sotsele ci divit cagui prine de ba. Daris venisit sotsele. Lexo amok tkwa mohero ase kui am lex romazat chekmeli sevdiani simghera sakmaot kargat sheyasules goreli shvilebis ojakhi gakhudat es ojakhi moklet es lexi gakhda 100 tslis tselsmas 100 tseli usuldebi usuldeba da is sakhalkho poets da eronul gmirs mikha khelashvils ekutmis romelis ratkma unda unda aginishnos rom kakosa cholokashvilis tanamebzoli gakhda da danarchen detalebs sva uketesat vin moqveba tu ara vajab shavelas პირდაპირ შთამომავალი ქალბატონი ლელა რაზიკაშვილი ლელამშვიდობისთვის. მოგეთ მოგვიყევი მიხაზე როგორ შეიქმნა ჯერ და ვიწყოთ ეს ლექსი და შემდეგ როგორ გახდა ის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იგივე კომპოზიტორებისთვის. რა თქმა უნდა. მოგესალმებით, მე ვესალმები მაყურებელს და მინდა შევახსენო რომ
ეს 100 წლის ლექსი ჩვენი გამაბედნიერებელი, გამახარებელი არამარტო პოეტურ მუხც ატარებს, არამარტო სიბრძნეს ატარებს, არამედ ეს არის მეომარი და მებრძოლი. მან ამ აკრძალულ და ბნელად წეულებში გამოატარა ინფორმაცია თავისი გმირი ავტორის შესახებ და ყველასთან ისანაც გადადიოდა ის ხელიდან ხელში, ფანდურიდან ფანდურზე გადადიოდა, გულიდან გულში, მეხსერებდა მეხსერებაში და იყო დევნილი ისე როგორც მისი ავტორი. ყველას თითქოს ჩურჩულით უყვებოდა ისტორიას, სულიშემძღელ ისტორიას მისი გმირი ავტორის შესახებ, ღალატით მოკლული ავტორის შესახებ, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობას, საქართველოს ბოლშევიკური წინააღმდეგობის როგორ არავითარეს ეს სიუღერა ძალიან მიყვეს. აგზალეს უბრალოდ. დევნილი იყო, მაგრამ აი ეს შეიფუთა. ხომ ღეროდენ ამ სიუღერას? მე მახსოვს კომუნისტების დროს. მაგას ვიძახი, საოცრება მოახდინა, გაარღვია, გაარღვია ყველა აკრძალული როგორც თავისუფლებისთვის მებრძოლი პარტიზანი. ისე დაფარფატებდა საქართველოსში და ვერაფერი ვერ უქნეს. აი ეს არის მაღალი ხელოვნება, ეს არის სიტყვის ძალა. საოცარი ადამიანი იყო მიხა ხელაშვილი, ის იყო პოეტი, რომელიც ერთი ცალკე აღებული ლექსი, ერთ ცალკე აღებული პოეტის პოეტობა და სიცოცხლეს ღირდა და მას ასეთი ლექსი ჰქონდა მრავალი. ეს არის გმირი, რომელიც ერთი ცალკე აღებული გმირული ისტორიას ამხედრული რაღაც ისეთი თავგადასავალი, ერთი ცალკე შემდგარი გმირის გმირობის ტიტულად ღირდა და მას ასეთი გმირული ისტორია ჰქონდა მრავალი. ხალხანელა, მოვას სიკვდილი უჩინო ერთ წამში აკვრის იარაღს. ეს არის მთავარი ერთ-ერთი მთავარი ფრაზა ხამ სიმღერაში და შესაძლოა ითქვას, რომ მიხა ხელაშვილი სწორედ ასეთი დასასრული ქონდა მის ძალიან ხანმოკლე ცხოვრებას. ეს რო გავიხსენოთ და მოუყვეთ მაყურებელს, თქვენ ღალატი ახსენეთ და რა თქმა უნდა, მე მინდა მოკლედ ვინ იყო ის მიხა ხელაშვილი, იყო ადამიანი გმირი და საყვარელი გმირი ხალხისთვის, იმიტომ რომ მან დადო და შექმნა ტრადიცია და ფაქტი ხალხის წინააღმდეგობის და ბოლშევიკური ოკუპაციის წინააღმდეგ. მე არ ვაკნინებ ეხა საქაკუცა შოლოყაშვილის ნაუშვათ მაშინდელი აჯანყების მეთაურების და შეფიცულ არაზმის თავის საქმიანობას არც ერთი წუთით, მაგრამ ისინი იყვნენ მათი გადარჩენა, მათი არჩევანი იყო და მათი ბრძოლა იყო პოზიციური და ღირებულებთი არჩევანი. ბოლშევიკები მოდიოდნენ გაცხადებული მიზეზით, რომ კლასობრივი მიზნით, რომ კლასობრივი მტერი გაენადგურებინა და საქაკუცასთვის სივრცე მასში სასიცოცხლო სივრცე არჩებოდა და ბუნებრივი ეს იყო თავგანწირული თამ სამხედრო პირი იყო მებრძოლი და ისინი მოდიოდნენ გაცხადებული განცხადებები დეკლარაციებით, რომ ჩვენ მოვდივართ ხალხისთვის, ჩვენ მოვდივართ მათი საკეთილდღეოდ თანასწორობისთვის და ასე შემდეგ და თითქოს ამას ძალიან ბევრი წამოეგო, ძალიან ბევრი შეეგუა ამ მატყუარა იდეოლოგიით და ქაკუცა და მიხა ხელაშვილმა შექმნა ხალხისგან წამოსული წინააღმდეგობის ისტორია. თქვენ გახსოვთ ათწლეულების შემდეგ კოლაუ ნადირაძე წერს ლექს თოვდა და თბილისებურა თალხი დუმდასიონდა და დუმდა ხალხი და ეს ატარებს ათწლეულების თვითგვემას სირცხვილს თითქოს რომ ხალხი დუმდა, მაგრამ ხელაშვილმა დადო ეს ისტორია ხალხის წინააღმდეგობის. ხელაშვილის დასჯის ისტორია მოგვიყევ. აი ხა და ამიტომ იყო რაც მოყვევი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სახიფათო მტერი ბოლშევიკური წესრიგისთვის ის იყო ნაწილი ჩარგალში, ესე გარსებული პოლიტიკური სიტუაციისა, ჩარგალი იყო ვაჟა-ფშაველას სოფელი და ეგ ცხოვრდა ვაჟა-ფშაველას შვილი ლევან რაზიკაშვილი, იქ იყვნენ მაშინ შემოკრებილები, მაშინდელი დროის განათლებული და ეხლა ძალიან განათლებული და ჩვენი ფოლკლორის ისტორიის შემქმნელი ადამიანები, მთელი გუნდი, ნიკო მაკალათია, სერგო მაკალათია, ვანო ხორნაული და ასე შემდეგ და თქვენ წარმოგიდგენთ რა საუბრები იყო იქ, ჩავნელებული სანქლის შუქზე და აქ იზრდებოდა ხალხი. რომ გაწყვეტინებთ, მე მესმის რომ ძალიან ბევრი ამოსაყვალი, უბრალოდ ვიცით ისიც, რომ თქვენ იცით ის რაც არის ის მაყურებელმა და არ ვიცით ჩვენ და იქებ პირდაპირ ამასთან რომ მივიდეთ ახლოს რომ დროში ვერ შეზღუდულებ. რა თქმა უნდა, და ეს იყო დევნილი, იყო 1000 მსტოვარი მიჩენილი და მისი სიკვდილი იყო ძალიან აუცილებელი, მისი ლიკვიდაცია მოშორება და 4 წლის განმავლობაში უკვე ეს იყო დევნილი, ნადირი ტყეში დადიოდა უკვე ქაკუცა ჩოლოყაშვილი წასულია საქართველოსთან, მიხა ხელაშვილი მას არ გაყვა, ეს იყო არჩევანი მისი, მე არ გავყვები მე აქ დავეცემ ეს, მან სიკვდილის არჩევანი გააკეთა, ლევან რაზიკაშვილი დახრეტილია და მიხა ხელაშვილი ერთ მშვენიერ დღეს 24 იანვარს შედის თავისი დის სალომეს ჩემი ბებოს სახლში, უტოვებს ტყავის პატარა ბოღჩას და ეუბნება ამას გადასცემ ვანო ხორნაულს გაღმა გაწალხევში და ეს ბურდღუნებს ძალიან არ მოწონს მის დას, იმიტომ რომ 19 წლის ბავშვმა როგორ უნდა შეინახოს, მან იცოდა რომ ეს ბოღჩა იყო სიცოცხლეზე მეტი, ამაში იყო ყველაფერი, მისი სული და გული ჩადებული, მაგრამ მაინც უსურლებს დანაპირებს და 24 იანვარს საღამოს ის შედის თავისი მეგობრების სახლში თავისი დაბადების დღის აღსანიშნავად და იქ ხვდება თავის სიკვდილს, ხდება ღალატით დათრება. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მისი თავგანწირვა, თითქმის თვითმკვლელობაზე წავიდა, მან იცოდა რომ მისი მეგობრები მის გარშემო ყველა უკვე მოსყიდული იყო და თითქოს ხუმრობით ეუბნება თავის მეგობრებს რომ ვიცი რომ დაწესებულია ჯილდო ჩემს მოსაკლავად და მოდი ნუ გაატანამ ჯილდოს სხვებს და თქვენ მომკალი და თქვენ წაიღეთ ეს მეგობრები, თვალთმაქცობენ, ტირიან, მართლაც უჭირთ, ერთად არიან გაზდილები, არ მოკლავთ ჩვენზე ეს როგორი ფიქრე და ასე შემდეგ, შემდეგ გამოაქვს ვაზნა გული ჯიბიდან და ეუბნება რომ ნუ მომკლავთ იმათი ტყვით
ჩემი წვით მომგალითო და როცა თრება უგონოთ და როცა ასე გოგოთურანტ ლუკას ასე ძახიან საბძელში მას გადაიტანენ, ეს წინასწარ დაგეგმილი ოპერაცია იყო, მას დაძინებულს ესრიან, მოკლავენ, შემდეგ ბოლშევიკური ხელისუფლება გაითამაშებს, თითქოს ორმხრივის როლა იყო და მას ჩამოასვენებენ მარხილით, დააგდებენ დუშეთის მილიციის ეზოში და არ მარხავენ, დაჩვენებენ ყველას, რომ აი ასეთი დღე ელის ბოლშევიკური წინააღმდეგობის, ბოლშევიკების მოწინააღმდეგეებს და შემდეგ ქალი მისი და მისი, რა ვიცი, აი პატრონი და მომვლელი სიცოცხლეში, რადგან ბოლშევიკებმა მას დედაც მოუკლეს, დედობას ის უწევდა, ბებოჩემი სალომე მიდის ჩუმად, ყინულიან, თოვლიან ღამის გზებზე დევნილი მიდის თხრილში ჩაგდებულ, მე არ ვიცი სასწაული წარმოუდგენელია ხეს ისტორიაც, თხრილში ჩაგდებულ ძმის ნერს აკრიბავს, ხურჯინზე, ხურჯინში ჩადებს და ასევე ღამის გზით 53 კილომეტრია ეხლა დუშეთიდან თბილისამდე, მაშინის როგორ გასავლელი იყო თებერვლის თოვლიანი გზებით და როგორც განსხეულებული სანათა თხრის აფლავს მარტო და მარხავს დედის გვერდით ჩარგლის სასაფლაოზე. Ну реально მოიპარა ძმის. მოიპარა ჩარგლის სასაფლაოზე. ხელაშვილის მკვლელობა მოხდა ის როცა ის იყო 25 წლის 1925 წელს 25 იანვარს ის დაბადების დღის დაბადების და სიკვდილის დღეა 25 და ამიტომაც აუცილებლად მაყურებელს დიდი მადლობა კაბატონ ლელა მაყურებელს აუცილებლად უნდა შევახსენოთ რომ ზუსტად ხვალ 25 იანვარს აღინიშნება შამში სახალხო დღესასწაული რომელსაც აუცილებლად უნდა დაესწროთ დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა გასაჩუქრეთ